სრულიად ახალი აღჭურვილობა შემოიტანა ფონდმა ვერდამ დღეს ცენტრისათვის. აქ როგორც ნახეთ, არის სხვადასხვა კომპონენტები ამ პროგრამაში. ეს არის ფსიქოლოგიური თერაპია, ეს არის სენსორული ინტეგრაციის კაბინეტი ცალკე, ჯგუფური მომსახურებისთვის ცალკე კაბინეტი, ინდივიდუალური მომსახურებისთვის, ანუ ფსიქოლოგისთვის, სიტყვაზე ვთქვათ, მეტყველების თერაპევტის და ასე შემდეგ ინდივიდუალური, ვისაც დაჭირდება იმათვის ცალკე კაბინეტი. და კიდევ დღეს ამ გახსნასთან დაკავშირებით ტარდებოდა მასტერ კლასები ბავშვებისთვის, დიდებისთვის და ვისაც სურვილი ჰქონდათ იმათვის. We are from Verda Foundation and we came from Poland. ჩვენ წარმოვადგენთ ფონდ ვერდას. ჩამოვედით პოლონეთიდან. თანამშრომლობთ ნერგებთან და ასევე ასოციაცია ჰანგთან. ესენი ჩვენი პარტნიორები არიან და ეს კი ჩვენი პროექტის სახელწოდებაა. დასრულდა მესამე ეტაპი იმ აქტივობებისა, რომელიც პროექტის განმავლობაში განვახორციელეთ და აი რა გავაკეთეთ, ჩვენ მოამზადეთ ცენტრი შეშემო ბავშვებისთვის. ამაში ასევე მონაწილეობდა ნერგები, ეს არის დღის ცენტრი, რომელიც ჩვენ განვაახლეთ და მინდა გითხრათ, რომ ამ ბოლო ორი დატვირთული კვირის განმავლობაში ძალიან ბევრი ვიშრომეთ, მაგრამ შევძელით აგვესრულებინა ყველაფერი, რადგან სხვა ადამიანებისგან ძალიან დიდი დახმარება მივიღეთ, ასევე დედებისგან და ბავშვებისგანაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მანამდე ჩვენ მქონდა დღე და ახლა ჩვენ გვაქვს ბაღი, ეს სასწაულს გავს. მე ვთქვი, რომ ჩვენ დავასრულეთ პროექტის მესამე ნაწილი, მაგრამ სინამდვილეში ეს მხოლოდ დასაწყისია, რადგან ჩვენ მოამზადეთ ადგილი, ასევე სტაფი და სექტემბრიდან ახალი ძალებით შეუდგებით ბავშვებთან მუშაობას. With the new power and with the kids from September of this year.